ასე ტი უსასრულო ჯამი მაქვს მოცემული და მინდა დავთვალო რისი ტოლი არის ეს უსასრულო ჯამი, რაც უკვე საინტერესო წვერს, ხო? ახლა მოდი გავარკვიოთ როგორ შეიძლება ჯერეს ჩავწეროთ ჯამის სახით სიგმა აღნიშვნით. ნუ ვხედავ რომ მეორე წევრზე პირველიდან გადავდივარ 1-მესამეეზე გამრავლებით. გამრავლებოთ 1-მესამეეზე. ასევე მესამეეზე მეორედან გადავდივარ 1-მესამეეზე გამრავლებით. ესე აქედან ასვასკვნე. აქედან ვასკვნე რომ ეს უსასრულო ჯამი არის იგივე რაც 800 დამატებული რვა გამრავლებული ერთ მესამედზე, ხო? დამატებული რვა გამრავლებული 1/3-ის კვადრატზე, ხო? და ასე შემდეგ. ზუსტად იგივე. ახლა ეს შეიძლება სიგმა აღნიშნოთ ჩავწერო აი ასე. ეს იქნება იგივე რაც ეს იქნება იგივე რაც ესე იგი კ-ი წולה ნულიდან უსასრულობამდე რვა გამრავლებული 113x ხარიშ خاط კაზე და უკვირდეთ რომ როცა კანულია მართლაც 113.0 ხარიშში 1-ია და პირველი წევრი 8 გამოდის. ახლა მოდი გავიხსენება ესეთ რამეს მე. რომ როცა მაქვს sigma აღნიშნული ჩაწერილი ესეთი ჯამი ანუ ეს აუცილებელი არ არის sigma აღნიშნული იყოს ჩაწერილი ჯამი და ასე შემდეგ უბრალოდ ვახსენე. ა გამრავლებული ერი ხარიშ خاط კაზე, ხო? ამისი CD-ს ამეჟი მნიშვნელობა. იმ შემთხვევაში, როცა R-ის აბსოლუტური მნიშვნელობა 1-ზე ნაკლებია, დაითვლება ასეთი ფორმულით A შეფარდებული R-1-ზე. R-ს -1-ზე. ახლა ამ სიტუაციაში რა არის ჩვენი A? ამ სიტუაციაში ჩვენი A არის 8, ხო? ესე იგი 8 უნდა გავყო R-ს -R-ზე და R-ი არის 1/3. R-1-ზე. მესამე. 1 - 1/3-ი არის 2/3, ესე იგი მე მაქვს 8 გამრავლებული 3 მეორეზე, იმიტომ რომ 1 - 1/3-ი არის 2/3 მნიშნელში, ანუ 8-ს ვყავ 2/3-ზე, ანუ ვამრავლებ 3 მეორეზე. და გამოდის რომ ესენი შეეკვეცება ეს არის 4, გამოდის რომ ეს არის 12. ესე იგი 800 + 8/3 + 8 მეც კრედი + ასე შემდეგ, უსასრულოდ ამისი ჯამი უდრის თორმეტი.